Не называю її раєм, тиха тиночкою гай. На чистим ставом край села мене там мати повела і, повиваючи, співала, що нутро перелівала свою дитину. Тім гаю, у тій хатині, у раю я бачив пекло. Там неволя, робота тяжка, ніколи помолитись не дають. Та матір добрую мою, ще молодую, у могилу нужда та праця положила. Там батько, плачучи з дітьми, а ми малі були й голі, не витерпів лихої долі, умер на панщині, а ми розлилися між людьми, мов мишенята. Я до школи носити воду школярам, брати на панщину ходили, поки лоби їм оголили. А сестри, горе вам, мої голубки молодії, для кого в світі живете? Ви в наймах виросли чужі, у наймах коси побіліють, у наймах, сестри, й умрете. Мені аж страшно, як згадаю ту хатину край села. Такі, Боже, наші діла, ми творимо в нашім раї, на праведній твоїй землі. მე მას სამოთხეს ვერ დაუძახებ, კრიალა ტბასთან, ტყეში რომ ნახე, სოფლის ნაპირას პატარა ქოხი, იქ დედა ჩვევში მაწვენდა ოხრით, ჩვევში გახვალს მიმღერდა ნანას, პატარა შვილში ახსოვდა ვარიმს თავის გულისა, ოხ, იმა ტყეში, იმ შავ ქოხში და იმ სამოთხეში, ნახე მონობა და ჯოჯოხეთი, ძიმე შრომისგან დაღრნილი ბედი, და თვითლოცვისთვის რომ არ ეცალა, ტანჯვით უდროოდ გამოგვეცალა კეთილი დედა მოხრილი მხრებში, შრომამ ჩააგდო ცივ სამარეში, ტირალ მამასთან მოვთქვანდით ბავშნი, ტიტლებს, პატარებს რა გვეშველება, და მამა ჩაკვდა პანის ყვობაში, ვეღარ გაუძლო საშინელებას, ჩვენც შევერიეთ ქვეყანას გაშლის, თაგუნიებივით გავძვერით ხალხში, მე დავდიოდი სკოლაში მკრთალი, შეგირდებისთვის დამქონდა წყალი, ძმები შინაყმად დაუდგნენ პანებს, სანამდე ჯარში არ წაიყვანეს, დები კი, ვაი, თქვენ ჩემო დებო, ჩემო მტრედებო ახალგაზრდებო, სხვაც სამსახურში გაზდიხართ, შკნებით, რად, რისთვის ცხოვრობთ ამ ქვეყანაზე? გაგითეთრდებათ ეგ ნაწნავები და მონობაში ჩაკვდებით ასე. როს წარმოვიდგენ შემზარავ შემშლის საშინელებით იმ ქოხის ჩერო, ასე დავაწყეთ იმ სამოთხეში, საქმენი ჩვენი, უფალო ჩვენო, შენგან კურთხეულ დედამიწაზე.